and I am confused man, it's like the new structures of the old man. Ხაცოც წარმოქმნა პატარა ადამიანებისა, რომელიც არადემოკრატიული წესით არის არჩეული, რომელიც ესე იგი ნაცნობი მისაღებმა აკადემიურმა პერსონალმა ერთდროულად აირჩიოს ლექტორი, რასაც ყანული ჯგუფი 18 ადამიანის შემდგარი ირჩევს მას და რომელიც პირდაპირი პარტიული გავლენებით შექმნილი, სულ ბუნდულად არჩეული და ეს ყოველთვის იყო ის მექანიზმი, რომელთაც იმართება სახელმწიფოს მართველი ელიტების მიერ უნივერსიტეტი. Tabitam ეს ადამიანები რეალურად არანაირ კავშირში არ არიან სტუდენტების რეალურ მოთხოვნებთან, არანაირ კავშირში არ არიან აკადემიურ ცხოვრებასთან, რომელიც დღეს პარიას უნივერსიტეტში, ხო? Რეალურად ამათაც შემხებობა იმ მათ დამკვეთებთან, ამ შემთხვევაში პარტიების წარმომადგენლებთან, ამ შემთხვევაში მართველ გუნდთან, რომლის შეკვეთა წინაზე იყო შარვაშიძე, ეხლა ახალი შეკვეთა არის სამუში. Da, ასე იქნება ეს შეკვეთები მანამ სანამ ეს აკადემიური საბჭო, აი ასეთ არადემოკრატიული ინსტიტუცია, რომელიც რეალურად მართავს უნივერსიტეტს, იქ ყველაფერს ესაკუთრებს, ხო? და რომლის წევრები ძალიან ბუნდოვნად იქცევა და რომელიც რა თქმა უნდა არადემოკრატიულია, ხო? სანამ ეს წესი არ შეიცვლება, სანამ სტუდენტის მოთხოვნები აკადემიურ საბჭოზე არ იქნება გაჟღერებული, ან ის შეიცვლება საერთო კრებით, სადაც მონაწილეობის უფლება ყველა ლექტორს ექნება, სადაც სტუდენტის სიტყვის ხმის უფლება მაინც ექნება. Დღეს რეალურად იმ პრობლემებზე, რომელიც ჩამონათვალე უგძესია და რომელიც იწყება ელემენტარული სტუდენტური საცხოვრებლის და აკადემიური ცხოვრების გაჩერებისგან, გრძელდება იმ სამუშაო გარემოებით, რომელიც სტუდენტები ვართ, ხო, ყოველდღიურ ცხოვრებაში. აი ამ გარემოებებზე რო არ ვისაუბრებთ, არც კი აი საერთოდ სალაპარაკო აი დღის წესრიგში არასდროს ყოფილა, ხო? ეს ადამიანები დღისას რა ძიცნობენ, კოსმოსზე მოდიან და რაღაცა იმ კორიდორით, რომელიც ეს ადამიანების რომელიც არიან ძალიან პატიოსანი ხალხი, ეს არის შრომელობების წლები, ხო? საუბრობთ ესენს დაცვაზე და ხელი ღამია გაატენები ესენსო და მე ვინმე ამოსულიყო აქ ჩვენზე არის საუბარი და აი ხელი ღამი გაატენებული ხალხისგან გაკეთებული კორიდორი, აი ეს ხალხი შევიდა ზეიმ რა და ეხა ერთად კანდიდატს ხალხი. აი ეს არის რა თქმა უნდა. თვითონ კანდიდატზე რას ფიქრობთ ჩაბასამუშიაზე? ეს არის სახელი გვარები ამ შემთხვევაში, ამ ადამიანის პირად ამბებს და უმეტესობა იცნობს და იცის რა მიმართულებითაც იყო ეს ადამიანი და რა თქმა უნდა სამდოობას სრულად არიწევს და ეს აკადემიური საბჭოს სტატიგივე რომელმაც აი რომელმაც მიიღო გიორგი სარაცაძის არჩევის გადაწყვეტილება და ყველაფერი ამით გასაგები არის, ესე იგი ნარი ის შემდეგი რჩეული რომელიც უკვე დასახელებულია. კონკრეტულად დამემართველებებზე საუბრობთ სამუშაოს შემთხვევაში? დავიწყოთ იმით, რომ აი ეს ადამიანი მიმოწვევის რიგს კი ნაღამ შეუგვერდეს სტუდენტებს პირველივე დღეს, როდესაც არჩევნები დაიწყება, ხო? ანუ ამ ადამიანის პოზიციაზე ყოფნა არის უკვე ყოველთვის თვალსაჩინო. ის, რომ ამ პოლიტიკის წარმოებლები, რაც თესლში ტარდება, მათ რჩეული არის ეს ადამიანი, ამ გუნდ ყველა შეკითხვაზეც არის პასუხი, ხო? ეს მოჩვენებით ეს სისტემი იუნაიად როგორც წინა ლექტორმა მაგალითად დაიწყო თითქოს სტუდენტებთან დიალოგში შემოგო, ხო? თქვენ უთხარით მას, რომ აი 15 წუთში აქა ვართ და შევთანხმდით ამის წარმომადგენელთან, უბრალოდ შევხვდეთ, კი ბატონო, ჩვენ შეხვედრას იდიქით ზადავარ და გვინდა. რა თქმა უნდა არ მოვიდა 1 საათი გავიდა, ხო? ასე გაგრძელდება, ანუ მოჩვენებითაც ერთხელ მოვა და რაღაცას დაიბრახოს, ვისაც ნაკლები რაღაცა ინტერესი იქნება მედიის მხრიდან. როგორც ხდება, აი ამას აპირებენ, რომ ეს გაგრძელდეს და ეს პერმანენტული სახე მიიღოს, როგორც არის. უბრალოდ შეინარჩუნოს. ჩვენ ვეცდებით, თუ ყოველთვის დისკომფორტი შევქმნათ, მაგრამ და აი ამ კომფორტში რო აი ყველაფერი იდეალო და აი ამაში ავამდებ. ესეკებია, სახელდება თქვენ? ნატირად. დიდი მადლობა, მადლობა.